2014 წლის 15 ივნისის თვითმმართველობის არჩევნებსა და საარჩევნო კოდექსში შესულ ცვლილებებზე ინფორმაცია ცენტრალური საარჩევნო კომისიის კოორდინაციისა და მართვის დეპარტამენტის წარმომადგენლებმა დღეს შოთა მესხიას ზუგდიდის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტის სტუდენტებს გააცნო და მათ 1990 წლიდან დღემდე ჩატარებულ არჩევნებზე ინფორმაცია მიაწოდა. საქართველოს საარჩევნო კომისიის კოორდინაციისა და მართვის დეპარტამენტის უფროსი სოფოსი ჭინავას განცხადებით, შეხვედრა საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონის უნივერსიტეტში ჩატარდა და მისი მიზანია სტუდენტების უკეთ ინფორმირებულობა დღეს მოქმედი საოლქო საარჩევნო კომისიის მიერ განხორციელებულ აქტივობების შესახებ. მნიშვნელოვანია რეგიონებში ახალგაზრდების ინფორმირების კამპანია, რომელიც მიზნად ისახავს მათთვის ინფორმაციის მიწოდებას, როგორც 2014 წლის 15 ივნისის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შესახებ, საარჩევნო პროცედურების შესახებ და კოდექსში შესული სიახლეების შესახებ ინფორმაცია. მსგავსი შინაარსის შეხვედრები ცენტრალური საარჩევნო კომისიის დეპარტამენტის ორგანიზებით გორის, თელავის, ახალციხისა და ქუთაისის უნივერსიტეტებში ჩატარდა. ზუგდიდის შემდეგ ცენტრალური საარჩევნო კომისია ბათუმში გადაინაცვლებს და სტუდენტებთან საარჩევნო პროცედურების შესახებ ინფორმაციის მიწოდებას ამ რეგიონით დაასრულებს.